აგრარული უნივერსიტეტისთვის ავტორიზაციის შეჩერება საპროტესტებს გახა. ბენდუქიძე ისაცხადებს, რომ ამ ქმედების მიზეზი არა განათლების ხარისხი, არამედ მისი პიროვნების მიმართ ბრძოლა. აგრარული უნივერსიტეტის სამთავყურეო საბჭოს თავმჯდომარე აცხადებს, რომ განათლების სამინისტროს ავტორიზაციის საბჭომ უხარისხო შემოწმება ჩაატარა და სასწავლებელს ავტორიზაცია უმნიშვნელო დეტალების გამო შეუჩერა. აგრარული უნივერსიტეტი კი სწავლების ყველანაირ სტანდარტს აკმაყოფილებს. დღესვე გახა ბენდუქიძე სტუდენტებს შეხვდა, სადაც საბჭოს მიერ სასწავლებლისთვის ავტორიზაციის ჩამორთმევის მიზეზები გასცნო. უნდა გაგაცნოთ დარღვევები. რამდენიმე წავიკითხავ პირდაპირ ტექსტიდან, თუ შეიძლება. ჩვენ არ გვაქვს დიდი ასოებით დაბეჭდილი ჩვენივე სამედიცინო პუნქტის ტელეფონის ნომერი გამოკრული ევაკუაციის გემასთან ერთად. ეს არის ერთი მნიშვნელოვანი დარღვევა. ცალკე არ არის შემუშავებული წესრიგის დაცვის უზრუნველყოფის მექანიზმები. მე არ ვიცი, თქვენ აქ მოხვედით, ნახეთ, იმედია რომ დაინახეთ, რომ წესრიგში არის ყველაფერი. არაფერი უწესრიგობა არ არის, ნაგავი არ არის, სისუფთავია. ესე იგი წესრიგს ვიცავთ რაღაცნაირად, ხო?